ქალბატონებო და ბატონებო. Თქვენ წინაშია ნინო შარაშენიძისა და უთარ ტატიშვილის თეთრი ორშაბათი. Gadacemis generaluri sponsoria Clinica Statusi. Clinica Statusi funcționează იწყებს ambulatoriului მომსახურებით. Prioritate: pacientis admi personaluri midgoma. Titueul pacients piradi manageri. Momsakhurebis ghirebuleba sheesabameba statusis magal standards. Damatebiti informatsia da tsinatsari chatzera telefonit 2 11 40 40. Clinica Statusi. Gadacemis sponsoria Chirurgis Eroonuli Centris Spirituli Medicinis Departamenti, Cipruli Petcate, Romis Dahmarebit Umciresi Zomis Simsiuni Sahmocena Cesas Lebelia, Digomi, Chachavas Shuidi, Huti Shuidi Shuidi, Ashrameti, Ashrameti. Gideverd Halmoge Salmebit, Presor Shabatia, Chuanin Gadacema Tetri Orshabati, Eter Shabat, Otartanda Chemtan, Ertataro Gorskolotis, Chuan Italian, Sa Interesos, Tomarikos. Tu ești cea mai guvernată, mi-a gătit clătrom. Trebuie să-l ceni când te mai ezgoneba. Zalian nici nu l-au anmicit. Avas medicina și cărdot neurochirurge bistuiz. Ertert zalian damxmare sășuale baz. Nat epstructure bze unicaluri. Bismușave bismestrule bășii. Este ucat gamusă de gar aparat. Esari exoscopi. Da, ceni tu Maria gogi magalășuili. Rogot sucoe dau. Didi echimi. Rogot tcuit da. Didi madlova badno gogi mobzane bistuiz. Da, exoscopii pirikit, ra cheliba garit, microscopi sa operatsio, ovoc misiis varianti, romelits aris dges qvelaze sauketeso, ratom. Imitom rom GRS1 zalyan kompakturia, martivia da mere tavisi makhasiatseblebit. Esegi es aparati sheikna japonelebis mier electronica sheikna gaketebulia, vtkvat Sony's firmis. Da, Olympus-is optikit, gaketebuli, ideea imașia, rom mușaoba hteba, ara ușualot microscopșia, să vă spun ce ni toalebis da fixirebis da mașii hedvit. Aramet hteba monitoridan, ni se vede rogor scot endoscopiuri, chirurgii și emtrevași. Da, amas ra, ra upirate sobebia. GRS-ul upirate soba, chirurgii sunt romelis. Udides confortia, emis gamorom, ararax fixire bulici serida, nu romeli italian galise, șenarges sau leba, titon harna mușevar neurochirurgia asta, ilciro ramdene damgalilea saate bizgan maloba și gake nul poziția și opna. Neora serti, optica stromlitat și nu a fixire, tocat gamosa hulebas, ax tavisi focusuri manzili. Es როგორც წესი არ აღემატება 32-35 სანტიმეტრს. შესაბამისად თუ ვიანგარიშებთ იმასაც რომ ვთქვათ თვითონ საოპერაციო ველი ნეიროქირურგიაში არის ძალიან ღრმა და ვიწრო. Ხო, ღრმა და ვიწრო ველია. Ბოლომდე რომ ფოკუსში გქონდეს ვთქვათ ღრმა საგანი, ამისთვის ჭირდება საკმაოდ მიახლოება მიკროსკოპის სამუშაო ველთან, რის გამოც თავის ზედაპირსა და მიკროსკოპის ოკულარს შორის ძალიან ცოტა მანძილი რჩება მანიპულირებისთვის. Ამიტომ რომ ამ სიღრმეში იმუშაო ისე რომ შენივე ხელებმა არ შეგიშალოს ასე ვთქვათ ვიზუალიზაციაში რაღაცა პათოლოგიური პროცესის ან ნუ გიხდება სპეციალური ინსტრუმენტებით, რომელსაც ძალიან უცნაური ფორმა აქვს. ზოგ შემთხვევაში მოხრილია, ზოგ შემთხვევაში ორმაგ მოხრას აკეთებს და ასე შემდეგ და მანიპულირება შორიდან ესეთი ინსტრუმენტებით ძალიან რთულია. ამ შემთხვევაში ეგზოსკოპს აქვს ფოკუსური მანძილი 70 სანტიმეტრი. ეს საშუალებას მაძლევს. შეიძლება მე თავისუფლად ვიყო მისგან, მე არაფერზე ფიქსირებული არ ვარ, მონიტორიდან მუშაო. Chems, tkvat, ase tkvat, komfortul pozaši. Da, mi ore serti, aranaeri damatebiti instrumenti armchirdeba, iseti romelis araperi armchirdeba amesis. Karda amisa japonelebma gaaketes zanchkvianuri ragas kidev, rodesats
ჩვეულებრივ საოპერაციო მიკროსკოპში ოპტიკით გადიდებაზე, რაც უფრო ადიდებ გამოსახულებას, უფრო ფოკუსური არე, რომელიც ფოკუსში გაქვს, ის მცირდება. ეს ქვია ფოკუსის სიღრმე, ქვია ამას, არ ვიცი ხა ქართულად, მე მგონი ესე უნდა გადავთარგმნოთ. ფოკუსის სიღრმე, რამდენი სანტიმეტრი გაქვს ფოკუსში, რაც ადიდებ, ეს მცირდება უკვე. რაც უფრო დიდ გადიდებაზე მუშაობ, უფრო ნაკლები ობიექტი გაქვს ფოკუსში, ამიტომ ყოველ წუთას გადაყენება გიხდება ამისი, რომ დაიჭირო თქვათ ის ფოკუსი, რაზეც მუშაობ. და ამ შემთხვევაში იაპონელებმა ეს პრობლემა ესე გადაწყვიტეს, რომ ოპტიკური, ასე ვთქვათ, გადიდება ეგზოსკოპს აქვს მხოლოდ 12, რომლის დროსაც 4 სანტიმეტრი არის ეს სიღრმე ფოკუსში მყოფი ობიექტების. 12-ის მერე გადიდება არის დიგიტალური. შესაბამისად ეს აღარ იცვლება და 70 გადიდებაზეც კი ყველაფერი ისწრება ფოკუსში, ისე რომ ეხა, მაგრამ რა შეა საქმე? დიგიტალური გადიდება უნდა გააფუჭოს ხარისხი გამოსახულების, ხო წესი? კი, დიახ. ამიტომ გააკეთეს Sony-ს არის ეს უკვე ყველაფერი ელექტრონიკა გააკეთებული, მონიტორი, რომელიც არის, ნუ არ ვიცი რა, თქვენი აი სამი ესეთი მონიტორი რო ერთმანეთს დაადო, როგორც თქვენი გიდა, ძალიან დიდია, ხა დიაგონალში აღარ მახსოვს რამდენია, მაგრამ ძალიან დიდი მონიტორია, რომელშიც არის გამოსახულების ხარისხი 16K. 4K გაგიგიათ, რაც არის ყველაზე დიდი თქვა პიქსელების რაოდენობა, რაც დღეს შეიძლება ტელეაპარატურას ჰქონდეს. ეს არის 16K. ეკრანი არის გაყოფილი 4 ნაწილად და თითო ნაწილი 4K-ს იღებს. ესე იგი, პიქსელების რაოდენობა დიდ მონიტორში არის 16K. ესე იგი, იმის ხარჯზე, რომ ძალიან მაღალი ხარისხის ვიდეო გამოსახულება, ამის ხარჯზე რამდენიც არ უნდა გადადო გამოსახულებას, ვერ აფუჭებ, უბრალოდ თვალი იმის გაფუჭებას ვერ შეამჩნევს, ესეთია. გარდა ამისა, აქვს უნარი, ვთქვათ, გამოყოს სიზარვები, ესე იგი, ხდება სკანირება იმ ობიექტების, რომელიც შეიცავს რკინას, რკინა შეიცავს, ვთქვათ, სისხლი და გემოგლობინი და ხდება ორმაგი შტრიხირება ესეთი გამოსახულების. ფოტოგრაფიაში არის ესეთი ეფექტი, როცა შავ-თეთრი და ფერადი გამოსახულება ერთმანეთს ედება, რომ გამოიყოს რაღაცა განსაკუთრებული. შესაბამისად, არტერია, კაპილარიც კი ისე ჩანს ამ გამოსახულებაში, რომ, ნუ არ ვიცი, სასწაულად. რა თქმა უნდა, 3D-ა გამოსახულება, 16K 3D. და ამას მიაბეს კიდეზევიდან, ხა ავტოფოკუსირება და ესეთ რაღაცები ხო ყველას აქვს. ამას მიაბეს ზევიდან კიდე ის ფუნქციები, რომელიც საერთოდ ჩვეულებრივ მიკროსკოპებსაც ბოლოთაობის ყოველ შემთხვევაში აქვს, შეიძლება ყველას არ აქვს, მაგრამ ბოლოთაობის მიკროსკოპებს აქვს. ეს არის ინტრაოპერაციული ანგიოგრაფია, ეს არის blue light imaging, ქვია კონტრასტირება სიმსივნური წარმონაქმნების, მაღალი დიფერენციაცია, ეს ვთქვათ, აუთისებიანი სიმსივნეების შეღებვა, ასე ვთქვათ, და მათი ხილვა სხვა ფერში, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გლიური სიმსივნეები, შენ ძალიან კარგად იცი ესა, გარჩევა ნორმალური ქსოვილის და სიმსივნის საზღვარი, სად არის ძალიან ძნელი ახლა დემარკაცია, რაზე და ჩენი საუბრობა. და კონტრასტირება ჩვეულებრივად ვენიდან ხდება? არა, დასალები წამალია. ამ დასალები. დასალები წამალე ოპერაციიდან 2 საათით ადრე აძლევა, 2 საათის მერე დაახლოებით კიდევ 2-3 საათის განმავლობაში იმ ქსოვილში, რომელშიც თქვათ არის გაძლიერებული მეტაბოლიზმი, გროვდება ვარდისფერი. და გარშემო ყველაფერი არის ლურჯი და ცისფერი და ეს არის ვარდისფერი, სიმსივნის გარჩევა ხდება არაჩვეულებრივად კარგად. ეს გვაძლევს საშუალებას, რომ ესე იგი მაქსიმალურად კარგად გამოყოთ, არც მეტი ამოუკვეთოთ, არც ნაკლები ამოუკვეთოთ, მაგრამ ნუ დაბალი ავთვისებიანის ქონა სიმსივნეების შეღებვა ნაკლებად. ესე იგი ავთვისებიან სიმსივნეებზე არის საკურთხეველი. ესე იგი, როგორ გითხრათ რა, ესე იგი სიზარღვების გამოსახულების გაძლიერება, ინტრაოპერაციული ანგიოგრაფია, ხო? თქვათ, ანევრიზმის ოპერაცია გავაკეთეთ ღია წესით, დავაკლიპირეთ ანევრიზმა და არის ათეროსკლეროზული ფოლაქი. და გარენა რო დავადეთ კლიფსი, ის ფოლოქი შეიწია შიგნით და სანადური შევიწროა სიზარღვის, ხო? მე რო ეს ვნახო, მე იქ არ შემილია ვნახო, დოპლერზე ვნახე, შვილი არის ეს პორტატიული დოპლერები, როგორც არის საოპერაციოში, შვილი ატარებს, მაგრამ იმდენს არ ატარებს, რამდენიც საჭიროა, ხო?
Meru angiografis controle gauket, unde dau hurociul, bagau anu angiografis cabineci gauket, tot cuat digitaluri angiografie, armament, on, tot cuat șevit roebule, tavi, dar unde șevit anu gauksna, gada, vakenu clipsi, ho, zustat venaši, venaši, tan arteria și inekcia arare sa ceilu. Venaši, sa contrastul nu trebuie să șeco ani smere, orcuci, cu el asiza ruimak, dahatuli, tavis. Așa cum radiusit, tânărul așa tăvarea, ara gare tă așa cum ați am de șignită, ram sisclma rogaia, titon sisclei are, și pe rade bolam tom, șignit răchte, băsizarul șignit, îmi aș credea pe da pe gare, dar însă ro, me gau de cum ați dau acolo pe reanevrizma, me gau că te angiografie, da me xata, carga tare gamu vede, ara de carga te îi gada va cânde amaze, me dis, samindan, xut sutam de. Ai este unicalul aparatura șecnă, să mă olimpus, mă chide pe vreo rețetă ares, însă cu trebuit cargia, imșem trebuie și rodesați, ai dat jam de gomare obză bază și roța la câte operație, sau că n-am fost o zi, ich meu zivar, da, este giraga modis, ocular zem actuale, pe pixile bule, mere modis, telies, cu at șușebi sistema, da, mere modis, cu at chide pocosuri manzele, dar a dat sirme. Ho, dar obzivar, zalen mu uherhebeli poza, helebi, daci muli, kuevidan zevit mușa oba, sa e tot zanzenelia, da, amitom, helebi, gheleba, sa șinlat. Am șem trebuit me es manzilebi, aramak, marjunem hartan, galx, se se gheleba, se culea și e rogor zgina. Mie ți rad zgina traiectoria amazda, mie ți da kuevidan zevit, me es kuevidan zevit, amak magram, me titom zivar, ce mtis mu uherhebeli, da, obi, da, nobeli, da, mușa obzgnanat. Rogorit, operații schangzleubam, sirdeba, chirurgii nakleba, tihleba. Gamusavali, și să mă amuzat, că m-am bătut, mă gram. Roca gaci, rebit, mușa, opragat, sucnauri, instrumente, ratkma unda, insnakleba, roca ceule, bivat, schnarat, dingeat, mușa, paraperi, arihlebi. Ratkma unda, scola pe rezultat, ze sabolo, jamši, gaulinas, iconie. Ai zis, o informație, am uvida. Marsa se nișolovani si ahlea. Da, ramdeni hani arat sa am operație psa gete pe toată lumea. Orzelica zemete au cu ce ne ham șemilia githa te se tira gatsaro. Sota sacartul ostis da ugere bele ambavi mohta. Ce în colte s-o gorsesi este aparatura scuidolobdit. An în ahmars, an bolosina model san ragatsa este asta. Am văzut că ce nu-i tauit, soplio și mețhre clinica, vinți, vinți, aparat, este că mețhre aparat, vinți, Olympus izgan. Icona e de huti aparat, icona e de Japonia și, da, otri aparate, America și Etebul, state, și de ce nu-i tauit, Europa și, iertam de ce clinica, romul s-a scos, dar orice ne-a zis, ehla, pe urmă e hida, ucoida, Marta le ghidhat, ce ulebri, microscope, ze mothoni leba, sucoe, șemci de sucoe, microscope, ze gata, dis, imitom rom. Ce ulebri, sa operație, microscope, bizga, e doua, cu atrat și acele aman. Da, iseti firme, bizga, rogor, s-a zis, Tacy, Molleri, tcoat, Leici, da, se vede Leica, da, este. Isinic, ucoe, tavisi analoge, bișec, pune, strat, cum au, da, imat, oricelica de am firme, bișec, sara, risvada, romel, scoat, nakaleb aparatura, ara, da, șec, pune, an, iseti, vezi, se ro. Ce ulebrivi sa operațio microscopeps, albat, sugert chirurg și mai ins inerția, zuel, sadmi, tolvisa, arestă mai ins microscopeps, cum ar fi smagam. Echa tendenția are să exoscope pe zăgada, să-l spui plienat. Nu, plienat sau operație bloche, are să acciorul în aparate, tita, scoate. Nu, e să ghid, că sabazul pasia mă parate, să are și da s-o muzda la tiata se euro. Echa, ați armuit gândit că în aurea drevandelit filisi spirul pe pșiro, nu, echa, rogor, ghid, că DFSS, dar s-a dat smere ucălemente, n-a căvar milionat că idei în mucule, tra. Carduare aici. Carduare aici, ho. Și ne-au ho.
მარტო აი ეს მონიტორი, ვთქვა 16 კა მონიტორი, აი ამ ზომის მონიტორი 75000 ევრო ეს ხურესმით არანაირია და ისეთი კაბელები აქვს, რომელიც ვთქვა აი კაბელი რო გამიწყდა კაბელი და 3000 ევრო დაჭდა, ეს ძალიან ძვირფასია ეს აპარატური. ხა ჩვენ რამდენად მოგწეს, მე ოლიმპუსთან ჩემი დამოკიდებულება მაქვს, ეს სხვა რაღაცა არის, რაღაცა პირობები ისეთი წამოუყენეთ, რომელზეც ვთქვა მნიშვნელოვანი ფასდაკლება გაგვიკეთეს. Მაგრამ მიუხედავად ამისა, საქართველოში ამის ყიდვა ძალიან ძნელი იყო და როდესაც მე ესე რა უკვე ამდენი წლისა ვარ, ამდენი წელია ნეიროქირურგიაში მუშაობ და ერთხელ მინდოდა მქონოდა ესეთი რამე, რაც სხვას არ აქვს და ბოლო-ბოლო მივაღწია. Რამე ესა ბატონო გოგი, აი რიქსი კითხვა მინდოდა, იცით რომ ასეთ რთულ აპარატურას ხო ისევე როგორც დაუშვათ კომპიუტერულ ტომოგრაფიას, მაგნიტურ რეზონანსს, ჩვეულებრივ მიკროსკოპს, თავის ტექნოლოგიური ტექნიკური მხარდაჭერა აქვს ხო და სამედიცინო ინჟინრებს გულისხმობ. რაიმე გადამზადება რაღაც განსაკუთრებული ჭირდება ამ პერსონალს? გადამზადება პერსონალს არაფერი არ ჭირდება, იქ არაფერი არ იწვება რა. Თუ არ დააბიჯე ზევიდან, თუ არ დაარტყი და თუ არ გატეხებს, ჯერ არაფერი მოსულია და მე ესე გეტყვით, ისეთ როდესაც ამონტაჟებდნენ იაპონელები, ჩამოსულები იყვნენ, ნუ ორი პოლონელი იყო, ერთი იაპონელი მოკლეს არნიშელობა ევროპაში ვთქვათ ოლიმპიის წარმომადგენლები რო ამონტაჟებდნენ, ცუ ჩართული ჰქონდათ ეს ნათურა. Натурაზე დამოვიწდა კიდე ფოკუსი, არა ქვია განათების კუთხე აქვს 90 გრადუსი, ეს ნიშნავს რომ როგორც იყურები ეს ანათებს და ესე არ არის რომ სიღრმეში ვერ ხედავდე. ხო, ანუ მიხვდა ზერაზე. სულ ჩართული ქონდათ ეს ნათურა და მე მივიდე გამორთე, იმოთ ჩართეს მე გამორთე და რადო გვითიშავო რაღაცას ვაკეთებ და მე ვთქვი ტყილა ჩართული ნათურა რომ გადაიწოს, მე ვთქარი ფულიღეს ეგრე არ არის. მე ვყიდულობ, თქვენ ხო არ ყიდულობთ? მოკდან სიცილი და მეთქეს მოდი რა ჩართული დატოვებ და შენ ამ ქვეყანაზე არ იქნება და ეს ნატურა კიდე იმუშავებსო. არიწובה და არ ფუჭდება. იაპონური ხარისხია ნამდვილად. და ამ ოპერაციებს იყენებთ მხოლოდ თავის ტვინზე ქირურგიული ჩარევის თვისო ყველა. ყველა საერთოდ აღარ მუშაობს საოპერაციო მიკროსკოპით. ჩვენი განყოფილება აი ძალიან უნდა გაგვიჭირდეს თქო და სამ მაგიდაზე ერთად რაღაცა და საშინელებაა რომ ჩვენი ის ძველი მიკროსკოპები კუთხეში რომ დავაწყოთ ეს ცესის მიკროსკოპები აღარც მიყარები ვართ იმ მე ყოველ შემთხვევაში აღარ გამიკეთებია ოპერაცია 2 წელს დაახევარია გარდაცვლა ერთადერთი თავიდან მეშინოდა რომ თქო ეს სტერეოტიპი რასაც ქვია თქო შენში გარიყურები და იყურები მონიტორიდან და მუშაობ ხელით ესე იგი სხვაგან იყურები სხვაგან მუშაობ ცოტა ისეთი მეგონა რო რთული იქნებოდა მაგრამ და დავეწე ჯერ ადვილი ოპერაციების კეთება რომელიც კი რაღაც მე აღმოჩნდა რომ არანაირი არაფერი არ არის როგორც ენდოსკოპით მუშაობენ ანუ ძალიან მარტივად ჩვენით ანუ ქირურგსაც არ ჭირდება რაღაც განსაკუთრებული გადამზადება და ტრეინინგი და ასე შემდეგ 4 საათი ესე ხელება აწეული იყო კანაფოსოზე მუშაობას მართლა ძალიან რთულია ქირურგი მორჩა რა აღარ გინდა აი დამზადებული მდგომარეობა არ დააწყობ და მუშაობ ჩვეულებრივად აქ მუშაობდა ეს მაგ აქედან ქვევიდან ზევით რა შენათებული იქ ვიყურები და ქვევიდან გაიგეთ რა შესაძლებელი მე აღარ მჭირდება აქედან რომ მომდა ჩახედვა და ხო თან ეს რა საინტერესოა ეს გარდატეხის კუთხეში უკის პრინციპში თქვენ მზერას მიყვება ხო ეს პირდაპირ იხედება თქვენ თან ეს უკვე საერთოდ მოთხოვნებია რომ რაღაცა გრადუსით უნდა იყოს განათება იმიტომ რომ ვიწრო და ღრმა ველში მუშაობისას ორი ნატურას რო აქ თქვა თვალის ქირურგიაში ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს გვერდითი განათება ქვია ამისთანა მიკროსკოპი შეიძლება იხმარო გვერდითი განათება ორი მხრიდან გინათებს და ზედაპირზე მუშაობს და ვიწრო ღრმა ჭრილობაში გვერდითი განათება კედლებს ანათებს და სიღრმეში არაფერი არ ჩანს ამიტომ რაც შეიძლება ახლოს უნდა იყოს თქვათ განათების კუთხე შენი თვალის ხედვის აქ არის 90 გრადუსი ნუ მოკლედ ამ შემთხვევაში როგორ არის ახლა ნუ ან ქირურგს ნეიროქირურგზე ეწყობა თელი აპარატურა ერგება აპარატურა და არა ნეიროქირურგი უნდა მოერგოს და უშვათ რაღაც აპარატურის параметრებს რა აპარატურა და ეს ტექნოლოგიები გიფიქრებს კომფორტული ოპერაცია გამოსავალი ნეიროფიზიოლოგიური მონიტორინგი თუ ხდება მონიტორინგი ჩვენთან ხდება კი არა ახლა ესე გეტყვი ამის ინიციატორი ედიშო იყო ჩემი ბიჭი და დავიწყეთ ეს უკვე ჯერ კიდევ როდის რამდენიმე წლის უკან როცა საქართველოში საერთოდ ასად არ ხდებოდა ეს და ჩვენ ვითვლება ჩვენი კლინიკა ვთქვათ პიონერად რომ ეხლა სხვადასხვა კლინიკებში ნეიროფიზიოლოგიური მონიტორინგი თუ ტარდება
ჩვენი სპეციალისტები მიდიან და ვთქვათ ეხმარებიან იმისთვის რომ ეს ჩატარდეს. ეს ნუ კიდე თავისი მხრივ ძალიან ისეთი მეთოდიკა შენ მოგეხსენება ამის შესახებ. ეს არის ნარკოზის პირობებში რაღაც რაღაც ფუნქციების კონტროლი ვთქვათ. ჩვენ შეიძლება ოპერაცია გავაკეთოთ, ავატყოფს ზინოს და გაიღვიძა და აღმოჩნდა რომ ვთქვათ ხელი ისე არ მუშაობს, ფეხი ისე არ მუშაობს, ნობელობა ისე აქ არ. ეს არის გამოწვეული პოტენციალების მეთოდი, რომლითაც ჩვენ მუდმივად ოპერაციის მსვლელობაში ვაღიზიანებთ, თქვათ, ქერქის რაღაც უბნებს და ვიღებთ პასუხს, თქვათ, ფეხზე, თქვათ, ხელზე, რომელიღაც კუნთზე, ხო? დასუსტდა თუ არა ეს კუნთი და ან პირიქით იქ ვაღიზიანებთ და მგრძნობელობას ვიღებთ აქ, თქვათ, გამოწვეულ პოტენციალს. ეს ნიშნავს, რომ ოპერაციის დროს მე მონიტორირებული მაქვს, რომ როგორც თუ ატყობს, რომ იქ პოტენციალი ესემა მე ელექტროფიზიოლოგი მეუბნება გაჩერდი მანდ ნუღა შეძურები შეიძლება ხელში მიიღო ისეთი ზონა რომ შეიძლება მიიღო ხელში ვთქვათ პარეზი რაღაცა ამიტომ ეს ძალიან გვეხმარება რა თქმა უნდა ჯერ სხვა თუ არაფერი ელემენტარულად ნარკოზის სიღრმის განსაზღვრაში რა ელექტროფი ეგეც მიდის არა პარალელურად მერე განსაკუთრებით ეპილეფსიის ქირურგიაში როდესაც ელექტროფიზიოლოგიური კონტროლი ხდება ვთქვათ ისეთი უბნების რომლებიც გულყრის გამოწვევა ვთქვათ ქერქიდან ქერქიდან თქვათ მიღება ჩანაწერის და ეპილეფსიური კერის დადგენის ასე ვთქვათ შესაძლებელია მისი გაღიზიანებას და ხელოვნურად გამოწვევა ვთქვათ ან მედიკამენტოზული ან ჰიპერვენტილაცია ვთქვათ ანესთეზიოლოგმა მისცეს და ნახოთ სად დაიწყო გულყრა როგორ გავრცელდა ელექტროფიზიოლოგიური კონტროლი რა თქმა უნდა ეს არის უდიდესი დამხმარე საშუალება რომელსაც ხმარობთ უკვე რა ვიცი რამდენი წელია რა ბლომად რაღაც მახსოვს მე მგონი 6-7, რა ვიცი, 6-7 წელია, რაც თბილისის ცენტრალურ სამოწყობაში მოვედით, ერთ წელიწადში უკვე ნუ ეს ამბავი უზრუნველყო ჩვენმა დირექციამ და იყიდეს და ჩავორდეთ. მე მეტი გითხრა, ელექტროფიზიოლოგიური კონტროლის ზოგადი ქირურგები, ჩვენი ზოგადი ქირურგები ძალიან აქტიურად ხმარობენ, თქვათ, შეყვის ოპერაციებზე, თქვათ, იგივე რო აი ხმა წაუვიდეს ოპერაციის მერე. ხო, როგორც თუ იქაჩება, ვთქვათ, ეს ყველაფერი ზედმეტად, იმწუთას მერე არის ოპერაციის მერე ხმა არა აქვს, რაღაც არა, ხო? უცხოეთში ელექტროფიზიოლოგიური კონტროლის გარეშე აღარ აკეთებენ ჩიყვის ოპერაციებს. და აი ჩვენი ზოგადი ქირურგები მაგალითად ჩიყვის ოპერაციაზე აუცილებლად უთხოვენ ელექტროფიზიოლოგიურ კონტროლს მოეწონათ და დააფასეს ეს ამბავი. ხო, რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესო. აი მალთაშვაძის კი თეატრზედაც ნუ ხა ეს შედარებით ისეთი პოპულარული თემაა, იმიტომ რომ უფრო ხშირია ესეთი ავანტყოფები და დისკის თეატრი როგორ გითხრათ ახლა აბსოლუტურად ჯამთელი დისკების ასე ვთქვათ 30-40 წლის ასაკის მერე არავის არ აქვს მყესოვანი აპარატი რაღაცნაირად ცხოვრების მანძილზე რაც უფრო ასაკში შედეხარ ზიანდება რაც უფრო მეტი დატვირთვა გაქვს მით უმეტეს ზიანდება დამოკიდებულია კიდე ვთქვათ კვების თავისებურებებზე დამოკიდებულია ცხოვრების წესზე ხო ნუ ძალიან კარგია ხერხემლის დისკებისთვის რომ კონდეს ისე ცხოვრება რომ სიმძიმე არაზოს არ აწევ და დღეში ერთხელ მაინც ერთი სამხევარი საათი აუზში ცურაო და იყვანყვალო და ყველაფერი ყველაზე კარგი კოსმოსი და კარგი ცხოვრება უხდება ძალიან კარგი უტონადობა კოსმოსში ჩვენ უნდა გავხდებით და ნუ ეს ხშირია და ამიტომ ბევრი კეთდება რა თქმა უნდა დისკოგენური რადიკულიტის გამო ოპერაციები ამასაც ეგზოსკოპიურად ვაკეთებ და ჩვენთან დაუხვეწეთ ახლა ახალი ტექნოლოგია ეს არის სუპრაარტიკულარული მიდგომები სწორედ ეგზოსკოპმა მოგცა ამ საშუალება ინტერლამინარულ მიდგომებს აღარ ხმარობთ, მხოლოდ მეხუთე წელის დისკის შემთხვევაში ხმარობთ. მეოთხე და ზევით უკვე სუპრაარტიკულარული მიდგომებით ვაკეთებთ, ეს რას ნიშნავს? ისეთი მიდგომაა, რომელიც გამორიცხავს ფესვის ტრაქციას, გადაწევას. და მექანიკურ აი ოპერაციის შემდეგ ხშირად ავანტყოფები უჩივია, რომ ფეხში დაბუჟება დამრჩა. ცოტა სისუსტე დამრჩა, ეს არის ტრაქციული. და ეს არის მიდგომა, რომელიც უზრუნველყოფს ფესვის გადაწევის გარეშე მოკლედ დისკის ამოკვეთას. შესაბამისად, შეიძლება ზოგადად რეზულტატები ბევრად არ გააუმჯობეს ამან, მაგრამ აი ესეთი ჩივილები, რომელიც არის, ნუ ახლა მე რა დაბუჟებას პატარა შეურიგდებიო და რა თქმა უნდა შეიძლება რა არ ქონდეს. რა თქმა უნდა. ხო? ამიტომ ყოველგვარი ფესვის ტრაქციის და გადაწევა განმოწევის გარეშე ვიღებთ დისკს. ეს გერმანელი ნეიროქირურგების ასე ვთქვათ ტექნოლოგია, რომელიც ევროპაშიც, რო გითხრათ,
ყველა კლინიკაში არ იხმარება საკმაოდ ესეთი, რომელიც ჩვენმა თანამშრომელმა ჩამოგვიტანა ასე ვთქვა საჩუქრო დეს ტექნოლოგია და გვასწავლა როგორ გვეკეთებია და ჩვენივე ჩემი მოწაფე, რომელიც დღეს გერმანიაში მუშაობს, ოპერარსტია და ასე შემდეგ, ერეკლე გურგენიძემ გამოგვიგზავნა თავისი ვთქვათ ეს ოპერაციების და შეგვასწავლა და მაგ დავნერგეთ ეს ტექნოლოგია და ძალიან ფართოდ ხმარობთ. Ну არის დისკები, რომელსაც ესე ვერ მიუდგები, მაგრამ ну აი განსაკუთრებით კარგი არის, როდესაც არის გვერდით ლატერალიზებული დისკები, ექსტრაფორამინალური და მეოთხე, მესამე. ძირითადად რომელიც მეხუთეზე არ გამოდის, იმიტომ რომ მეხუთე დისკი ცოტა ფესვთან მდებარეობაში სხვანაირად იქცევა და იმას ესე შეიძლება ვერ მიუდგემ. განსაკუთრებულ მოპოვებას აჭირებს. რა შეიძლება კისრის დისკებზე, კისრის დისკებზე. პრეტენზიული დისკი აქვს მეხუთეს. ხო, ნუ ერთ-ერთი გარდა პრეტენზიისა თვითონ მდებარეობა ანატომიური ისეთი აქვს, რომ იქ სუპრაარტიკულარულად ვერ მიუდგები დისკის თავზე ხვდები და მეორე ისეთი ყველაზე მეტი დატვირთვა იქ მეხუთე არის ყველაზე დაბალი დისკი, რომელიც მთელი სხეული უნდა აწიოს. ყველაზე გავრცელებული, ყველაზე დატვირთული დისკი. ფრაქციად პირადად გამიგონია მეოთხე, მეხუთე მოთხეშია დისკები. ბეჭუბებიან და მე აღარ ვიხედები იქეთ მათემატიკას. ხო, შენ გაძლევს შენი პოზიცია მაგის საშუალებას ისე. სამაგერო დუკანოფასაში მიბერავს როგორც შეიძლება. მე პირდაპირ ასე მიყურებენ, რომ პირველ ბლოკის დრო ამოიწურაო. კარგი, ნუ ხა ბატონ გოგისთან საუბარი შეიძლება დილამდეთ და მეორე დღეს დილამდეთ. და არამხოლოდ ამ თემაზე, თუ გავილექსე მე მე მიჭირდება. არამხოლოდ ამ თემაზე ჩვენ ჯაზზე შეგვიძლია ვისაუბროთ ორი დღე გადავმულად. მოკლედ ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავდა, გავაცანეთ ახლა ჩვენს მსმენელს, კი ორ წელიწად ნახევარია ამ მეთოდით კეთდება ოპერაციები, მაგრამ ხო ჩვენ მსმენელმა ხო არიან ისეთები, ვინც არ იცოდა ამის შესახებ, რა არის ეგზოსკოპი, რატო უადვილებს ქირურგს მუშაობას, რატო აუნჯობესებს გამოსავალს ყველაზე მნიშვნელოვანი და საიტები. თბილისის ცენტრალური საავადმყოფოს ნეიროქირურგიული მიმართულების ხელმძღვანელი, ნეიროქირურგი და მე ვიტყვი, რომ საქართველოში ნეიროქირურგიის ერთ-ერთი პიონერი გოგი მაღალაშვილი იყო. დიდი და სახელოვანი. მე ძებია მე მაგ ამ კაცისგან ნასწავლი სვათაშორის თავის დროზე. დიდი მადლობა ბატონო გოგი. დიდი მადლობა და გაიხარეთ, ბედნიერად ბატონო გოგი, გვიხარია თქვენი ნახვა და თქვენი სტუმრობა.